ამიტომ მინდა ვთხოვოთ, რომ გადაეცით ყველას, ვინც შეგიძლიათ ჩვენი აზრები. ის პროგრამა მე უკვე ვთქვი, რომ არ არის ბოლო ვარიანტი. თქვენთან ერთად, ჩვენი აზრებთან ერთად, ჩვენ მივიღებთ თქვენ შეთავაზებებს, რა თქმა უნდა, შევავსებთ ამ პროგრამას ისე, რომ ეს იყოს მართლა ხალხთა პროგრამა, რომ იყოს საქართველოს პროგრამა, საქართველოს გაერთიანების და განთიანების პროგრამა. ამიტომ მე მინდა რომ მადლობა კიდევ ერთხელ გითხრათ და გაცნობეთ თქვენ სად და როდის ჩატარდება მეორე დიდი ფართო კრება, ყრილობა და თუ თქვენ მზად ხართ, მე კი ვგრძნობ, რომ თქვენ მზად ხართ. თქვენ ხართ მზად. მზად ვარ. გეტყვით. ხო და ბოლოს ცნებას მომცემთ. მე მინდა ჩვენი მოძრაობის ვიცით და გიკითხოთ თქვენ ყველას გარს ბოლო ქორწილში ამოიღებ და წაიკითხე. ესაა ჩვენი ფიცი. ხო და მინდა მაინც ახლა სხვანაირად არ გამიგოთ, მაგრამ ეს ფიცი სინდარში მომივიდა მე. და ავნეხე და დავწერე ეს ფიცი აი ერთი სული და გული. ფიცი სამშობლოსადმი. ჩვენ ვდებთ ფიცს, რომ ვიმუშავებთ თავდადებულად ქვეყნის გათვლენებისათვის, ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისათვის, ქვეყანაში სამართლის დამყარებისათვის, სამშობლოს თავის მხარის საკეთებდრო. დადგა ჟამი, როცა ყველა უნდა დაერაზმოს ჩვენი ერის გადარჩენისათვის. ჩვენ წამს, ჩვენ გავუწევთ ყოველგვარ დახმარებას ჩვენს თანამოაზრეებს, თანაგუნდელებს. თუ ამას მოითხოვს მდგომარეობა და თუ ჩვენ დავარღვევთ ამ ფიცს, პასუხი ვაგოთ სამშობლოს და ღმერთის წინაშე. საქართველო არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი არის ჩვენი მფარველი და ჩვენი მთავარი ლოზუნგია: ჩვენ წამს საქართველოს მომავლის, ჩვენ ვემსახურებით სამშობლოს. ჩვენ ვემსახურებით სამშობლოს ყველანი ერთად.